მოგესალმებით ყველას, მადლობა შეკითხვისათვის. მეგობრებო, ჩვენ განვაახლეთ ჩვენი ვიდეოების ჩაწერა, ასე რომ ძალიან მოხარული ვიქნებით თუ თქვენ გააზიარებთ ამ ვიდეოებს და აკომენტარებთ, ილოცებთ ჩვენთვის ჩვენი არხისათვის და თუ ვინმეს კიდევ გინდათ რომ ფინანსურად გვერდში დაგვიდგეთ, კომენტარების ქვემოთ იქნება პირველ კომენტარებში ჩვენი საბანკო რეკვიზიტები. ეკლესია, რომელი ეკლესია, თუმცა ქრისტიანი ერთი ეკლესია და თო, მაგრამ ზოგი აღიარებს 66 წიგნს, ზოგი 72-ს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი ამის ავტორიტეტულობიდან ვინ არის აი განაცხადებელი ხმა? ვინ არის ეს ავტორიტეტი? შენს ისეთი შეკითხვა დამისვი რომ რასაც 2000 წელი მიდის მაგაზე დავახლა. გინდა ახლა 10 წუთში გითხრა ის რაც 2000 წელი დავამიდის? უყურე. საქმე რაშია? ვინ როგორი მსოფლმხედველობით უყურეს ამ საქმეს? ელენები, აი ელენისტური აზროვნება არის უფრო თეორიული აზროვნება. თეორიას აღალებებს. ებრაული აზროვნება უფრო პრაქტიკულია. რა განსხვავება ახლა უყურე მაგაში ელენურ აზროვნებასა და პრაქტიკულ არის ასე რომ ვთქვა, ელენური მიდგომა ამ ყველაფერსა. ეგ შეკითხვა რასაც არის, ამას სვამს ელენები. ებრაელებს არასდროს არ ქონდა ესეთი კითხვა, რომელი წერილია ავტორიტეტი, რომელი საკრებულოა ავტორიტეტი, რომელი სკოლაა უფრო მაცხოვნებელი. ესეთი შეკითხვები არასდროს არ ქონდა ებრაელებს. ეს წამოვიდა კითხვები, როდესაც წარმართულ ქრისტიანები გახდა უამრავი. ამ წარმართულ ქრისტიანებს ჰქონდა ერთი პრობლემა, რომ მათ ჰქონდათ ფილოსოფიური განათლება და ფილოსოფია ასწავლის ესეთ თეორიებს და ასე. რა განსხვავება მოკლედ რო გითხრა, პრაქტიკულად და თეორიის შორის. ავიღოთ ველოსიპედი. ბერძენი ელენური აზროვნებით გეტყვის, ველოსიპედი შედგება ორი ბორბლისაგან, საჭისაგან, პედლებისაგან, აღწერილობას გეტყვის. მაგრამ ებრაელი ველოსიპედს უყურებს, რამდენად გამოადგება ამას მის ველოსიპედი, რამდენად საჭიროებაა მისთვის ამ ველოსიპედის. ასე როდესაც ღმერთი მცნებას აძლევდა ებრაელებს, ებრაელი ყოველთვის ამბობდა, უყურებდა ამ მცნების პრაქტიკული მხარე, როგორ შეიძლება ამ მცნების პრაქტიკულად გამოყენება ცხოვრებაში. გაიგე? ხოლო ელენი უყურებს, რას გულისხმობდა უფალი? გულისხმობდა ამას თუ არა ამ მცნება? ხტები განსხვავება რა არის ამაში? უყურე. როდესაც წერილებზე მიდგება საქმე, ებრაელები უყურებენ პრაქტიკულად მხარეს. როდესაც პავლე მოციქული ამბობს, მთელი წერილი ღვთისმსულიერია. ტიმოთეს ოწერს. მეორე ტიმოთეს 3:16-ში მეგობრებო, მთელი წერილი ღვთისმსულიერია ჩვენთვის. პავლე მოციქული რომელ წერილებს გულისხმობდა? ძველი აღთქმის. ძველი აღთქმის, მაგრამ ძველი აღთქმის რომელ წერილებს გულისხმობდა? მოსეს 5 წიგნეულს ნახე. ძველი აღთქმის ებრაულ კლასიფიკაციას დაყოფა, ეს არის 22 წიგნი. ჩვენი თანამედროვე იგივეა, მაგრამ დაყოფებია, მაგრამ 39-ია. მაგრამ თუ იგივე წიგნებია, უბრალოდ დაყოფა არის სხვადასხვა. და ამიტომ ჩვენი გამოდის 39 და იუდაური გამოდის 22. მაგრამ ერთ და იგივე წიგნებია. უბრალოდ ებრაელებს გაერთიანებული აქვს სამუელის წიგნები ერთად და ისინი წინასწარმეტყველური წიგნები შორის. უყურე, კლასიფიკაცია დაყოფის, რომელსაც პავლე იყენებს, მთელი წერილი ღვთისმსულიერია. ეს კლასიფიკაცია მოდის იესო ქრისტედან. იესო ქრისტემდე არა შემეშალა, იესო ქრისტეც ამ კლასიფიკაციას ამ დაყოფას ეყრდნობა. თანახი ქვია მას. თორა, ნევიმ, ქტუვიმ. იგივე ებრაულად, ანუ მოსეს 5 წიგნეული, წინასწარმეტყველები და წმინდა წერილები. ეს დაყოფა იყო და ამ დაყოფას იყენებს იესო ქრისტეც. როდესაც ლუკას სახარებაში კითხულობ, განა ასე არ უნდა ასრულებული იყო ჩემი სიკვდილიო და განუმარტავდა მათო მოსეს რჯულში დაწერილიო, წინასწარმეტყველები და წმინდა წერილებშიო. ანუ ეს კლასიფიკაცია იყო დაყოფილი. ამას ეყრდნობა იესო ქრისტე. ჩვენი უფალი, მაცხოვარი, რომელსაც ჩვენ სასწაულება და იმედია გვაქვს, ხო?
ამაზე ზემოთ არ უნდა გადავხდით ჩვენ. თუ იესო ქრისტესათვის ავტორიტეტი იყო წერილი, წმინდა წერილი და მოსეს რჯული განსაკუთრებით, იმიტომ რომ მოგონე რა მომენტია მათეს 5:17-ში რას ამბობს? ნუ გონეთ რჯულის გასაუბრებლად მომენტ ახსოვს, მაგრამ ცალდა მიწა გადავაო, ვიდრე რჯულის ერთი იოტა არ ასრულდებო. იქ არ ამბობს წინასწარ მეტყველებს, რჯულს ამბობს. დააკვირდი, რატო ამბობს იესო ქრისტე რჯულს? მთლიანობაში ებრაელები რჯულს უძახიან მთელ თანახის წიგნს. მაგალითად იესო რომ ამოეუბნება, განა თქვენ რჯულს არ წერიაო, თქვენ ღმერთები ხართო, მაგრამ იესო ქრისტე ბუკვალოდ რჯულს არ ციტირებს, ფსალმუნებს ციტირებს, მაგრამ ეს ებრაულ იმაში მიღებულია ეს, ანუ რჯულის წიგნი ქვია მაგას მთლიანად. რას გეუბნები უყურე? იესოსათვის ავტორიტეტი პირვანდელი წყარო იყო რა? წერილი. всё. ახლა როგორ გონია თუ იესოსათვის წერილი იყო მთავარი ავტორიტეტი წყარო, იესო მოიგონებდა წერილზე დიდ ავტორიტეტს და ეკლესიას დააყენებდა, ან გადმოცემას დააყენებდა წმინდა წერილზე მაღლა? როგორ ფიქრობ? რაში ჭირდებოდა იმას, თუ რაც უკვე 1700 წელი უკვე არსებობდა, მუშაობდა ხოშიანად. პრაქტიკაში. და მით უმეტეს ამოსო ცალდა მიწა გადავა. ანუ სანამ დედამიწა არსებობს ღმერთის სიტყვა. ეხლა უკვე პრაქტიკულ მხარეს შეძლოთ. თეორიული მხარეს გავეცით პასუხი, ხო? პრაქტიკული მხარე ახლა კათოლიკებს 72 წიგნს აღიარებენ კანონიკურად, პროტესტანტები 66 აღიარებს, მართლმადიდებლებიც მასია, ზოგი იწყნარებს, ზოგი ასე, ხო? ეთიოპელებს საერთოდ კიდე უფრო შორს არიან წასული. და ისმის კითხვა, ლოგიკური კითხვა. რომელია მართალ? რომელია სრული ბიბლია? ხო ასეა? უყურე. დავიწყოთ აქედან. მაკაბელების წიგნი, აი როგორც კათოლიკები და საქმე შეწყნარებული და აღიარებენ კანონიკურ წიგნებად. იყო თუ არა შესული იესო ქრისტეს დროს იუდაურ ტექსტებში, იუდაურ წმინდა წერილებში, თანახში? არა. 22 წიგნი, რომელიც იგივე 39-ია. ანუ აქედან უკვე ავტომატურად გამოირიცხება ეს პრაქტიკული. მაგ საიდან წამოვიდა ესენი? ყველა. ეს წამოვიდა მე-16 საუკუნეში, როდესაც რეფორმაცია იყო და მარტინ ლუთერმა თქვა, რომ მე თუ დამემტკიცებთ, რომ ვცდებიო და მაშინ კითხეს მარტინ ლუთერის ის იყო დებატები და მარტინ ლუთერს უთხრეს დაგიმტკიცებთ ოღონ გადმოცემითო, საეკლესიო გადმოცემით დაგიმტკიცებთ, რომ ვცდებიო, მარტინ ლუთერმა უთხრა, გადმოცემით არ მინდა, წმინდა წერილის საფუძველზე მინდა რომ დამემტკიცებთ. მაშინ უთხრა წმინდა წერილის საფუძველზე ჩვენ ვერ დაგიმტკიცებთო. მაშინ ლუთერმა უთხრა მე წმინდა წერილზე ვარ, სოლოს კეთურა აქ ვარ და სხვა გზად არ ძალვის. აი სხვა ლუთერმა წმინდა წერილზე. ანუ ლუთერმა კი არ დაამტკიცა სოლოს კეთურა. სოლოს კეთურა იესოდან მოდის ეს, მხოლოდ წმინდა წერილი. ეს იესოდან მოდის ეს ისა მიდგომა, იმიტომ რომ ეშმაკთან პაექრობის დროს იესო რას იყენებს? წერილს. მაგრამ დააკვირდი რა დროს იყენებს წერილს. სტუნების დროს. ეშმაკის ყველაზე საყვარელი იარაღი არის სტუნება. აი მაგალითად უყურე, სწორი გაგება წერილის არასწორი გაგება. სტუნება უყურე მომენტია. ეგ ერთი მომენტია, მაგასაც იყენებს, მაგრამ სტუნება ეს არის ის რომ ქშია თუ ძეხარ დაეჭვება. ეს სტუნებები მოდის, მაგრამ სტუნების დასამარცხებელი ყველაზე კარგი იარაღი არის წმინდა წერილი და წმინდა წერილის ცოდნა. ეს არის ის გზა, რომელიც გაცხონებს. ამიტომაა წმინდა წერილი მაცხონებელი. სამოშიც ხო არის პირველი სამოში, დეტალია კაცი რომელიც არის. ხო. რატო ხო იესო რატო აკეთებს ამას, აქცენტს რატო აკეთებს? უყურე, ეშმაკეულებს შემყრობელს ის არ უკითხავს წმინდა წერილებს. ის არ უკითხავს მცნებებს. მას უბრალოდ განვედიო. ხო. მაგრამ ამით იესო გასაძვეს სანამ
თუ სანამ ეშმაკი შეგიპყრობსო და მანამდე გააქვსო დაცვის საშუალება და ესაც წმინდა წერილებია. გაიგე? ეს ძალიან დიდი ძალაა. გადმოცემაში არა ეს ძალა. იმიტომ რომ გადმოცემას რა ერთი ნაკლი აქვს. იცვლება. გარემოებიდან გამომდინარე იცვლება. გადმოცემა ეს დოქტრინა არა, გადმოცემა ეს არის უყურე, გადმოცემით მე შემიძლია ვთქვა. ან ხელგანბანის ტრადიცია ვიყო. რატომ მოხდა ეს ისრაელში განბანვა? გადმოცემ პირველად მოსემ ლევიტელთა წიგნში უთხრა რომ განიბანოს მღვდელმაო. მარტო მღვდლები აკეთებენ განბანოს, რიტუალ, მაგრამ ბაბილონის ტყვეობაში, როცა მოხდნენ ტრანსფორმირება მოხდა ეს ამცნების და დაიწყეს ყველამ განბანვა. მაგრამ ისინი ხელს იბანდნენ, მართლა ხელს იბანდნენ. მაგრამ ბაბილონის ტყვეობიდან წამოსული ისრაელები უკვე რიტუალურ მხარეს შეძინეს. ანუ გადმოცემას ვერ ენდობი. შეიცვალა. რიტუალური მხარე მიიღო. როცა რიტუალური მხარე არ ქონდა მას, ალბათ ჰიგიენური დატვირთვა ქონდა. ხდები? ამიტომ გადმოცემას ჩასაყდონი, მაგრამ ისაც არ იცვლება. ეს აღმერთის მცნობა. მაგრამ ეხლა უკვე პროტესტანტებისთვის ხო არის მხოლოდ სოლა სკრიპტურა, მაგრამ მაინც დაყოფანი არის მათში რა. დაყოფა ბიბლია არ ქონდა ებრაელებს იესოს დროს? იროდიანელები ისინი ქონდა, გადმოცემები არ ქონდა? როდის იყო გადმოცემა გარანტია ჭეშმარიტების? და 23 სექტა არსებობდა ქრისტეს დროს. იუდაური 23 სექტა. ეს არ არის გარანტია. თუ ამაზე შენ პრიჩელ წამოაყენო მიზეზი სოლო სკრიპტურა, ეს არის დაყოფის მიზეზი, ეს აბსურდია. არა, დაყოფის მიზეზი არის საკუთისოს სწორად ვერ არის წერილი. დაყოფის მიზეზი ძალიან ბევრია შეიძლება და ერთ-ერთი მიზეზი არის ყველაზე მთავარი მიზეზი, მე ასაც ვთქვი, ეს არის არასწორი მოტივები. გულის არასწორი მოტივები. კაინის და აბელის მაგალითი ავიღოთ. გულის არასწორი მოტივები. ღმერთის სიტყვა კაინს მანამდე არ ქონდა, რომ ცოდვა ვიძგა მის კართან. მაგრამ რა უქნა კაინმა ამ ინფორმაციას? მოტივი. კაინმა არ იცოდა, რომ მისი ძმის დარაჯი უნდა ყოფილიყო? მაგრამ ასე უნება ღმერთს დარაჯი ვარო მისიო. რატო ეუბნება? მოტივი. იცოდა კაინმა, მაგრამ მოტივი სხვა იყო. შური. ამიტომაა ძმა რომ ბიბლიას ყველა გებულობს თავისი გულის მოტივებიდან გამომდინარე. ვის რა გულის მოტივები აქვს? რატოა მცნება, აი როგორიცად ჭეშმარიტება. ფსალმუნის წერია, შენი მცნებები ჭეშმარიტება. როდესაც იესო ქრისტიანობა შეიცავენ ჭეშმარიტება, ეს პროტესტანტებს ძალიან დამახინჯებულად ეს უმრავლესობას. შეიცავენ ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება გაგანთავისუფლებთ თქვენ. იესო რა ჭეშმარიტებაზე ლაპარაკობდა? ცნება უნდა შეიცნო. რა არის მცნების შეცნობა? პრაქტიკაში როგორ გამოვიყენო ძმა? მე ეს მცნება. ესაა ძალიან მარტივია, უბრალოდ გავართულეთ ჩვენ თეორეტიკოსებმა. გავყევთ თეორიას და მივედით იქამდე სანამდეც ვართ ახლა მისულ. და ესაა ზუსტად ის რაც მოხდა ელინური კულტურის გავლენის გამო. ეს ციგნები რაც კათოლიკებმა შემოიტეს და მართლმადიდებმა კათოლიკებმა შემოიღეს იმის გამო, რომ რეფორმაციის წინააღმდეგ წასულიყო. აი მაგალითად ეს ხატალოგიური მოვლენები რო ავიღოთ. ეს ხატალოგიური მოვლენებს აქვს სამი მიმდინარეობა. ამბობს რომ დანიელ შახსერილი მოვლენები უკვე ასრულდა, მეორე ამბობს რომ უნდა ასრულდეს და მესამე ამბობს რომ სრულდება ისტორიის მანძილზე. კათოლიკებმა შეიმუშავეს კონტრრეფორმაციის დასაკნინებლად ორი ისა, ერთი რომელიც ასრულდა და მეორე რომელიც უნდა ასრულდეს. დღესდღეობით პროტესტანტებს 80% ჯერავს ამ ფუტურიზმის, რომელიც უნდა ასრულდეს მომავალშიო. მაგრამ ის იმიტომ გააკეთა, მე იყო ფრანცისკო რიბერა იყო ესეთ კათოლიკი მღვდელი, ვინც გამოცხადების წიგნის განმარტება მიეცა და კათოლიკური ეკლესია ამოიღო ვაფშე.
ის კათოლიკური ეკლესიას არ ეხებოდა. და ლუთერი და კალვინი ამოსვა ანტიქრისტის სისტემა და ანტიქრისტი ეს რომის პაპია და ისაო. მაგრამ საერთო მტერი ყავდა ყველას. ებრაელი. ამ სიძულვილმა გააერთიანა მაშინდელი პროტესტანტებიც და მაშინდელი კათოლიკებიც და დღესდღეობით რომ პროტესტანტებს წამთვა ანტიქრისტე მოდა 7 წელი ნახევარი ის იქნება მართლმადიდებლური ეკლესიასაც ჯერავს სადაური ისა იცი კათოლიკური ეკლესიის განმარტების ფრანცისკო რიბერას ისია მართლმადიდებლურმა პროტესტანტებისგან აიღე პროტესტანტებმა კათოლიკებიდან აიღე ანუ თავი ბოროტების მაინც კათოლიკურ ეკლესიასთან მოდის მართლა მასია გაგიწლებიან ახლა კათოლიკები მათი ბრალია რა ვქნა მოეშვან ქანდაკებების და იმის პატივისცემას